ეს გვყავს ჩვენ ეს BYD და გვეყოლება დიდი რაოდენობით კიდევ და ვყიდით ყოველდღე თითოს მაინც აქ ამ ოფისში. აი ზიკერი. უყურეთ, ზიკერ 001 ხო? კი. მარიამ დაბრძანდით. ვაიმე რა სასწაულია. მომისმინე. სპაში მგონია თავი. მომისმინე. გიო, ამ ავტომობილის ჩუქებას მარიამზე ვაპირებდი. დასასვენებლად ხო გავუშვით. მერე აეროპორტში ხო დავხვდით და იმ დღეს დაბადების დღე ხო ქონდა. ამ ავტომობილის ჩუქება მინდოდა, მაგრამ უცებ მერე რო გათხოვდეს მეორე დღეს არ ავქნათ, ხო? მარიამი გვჭირდება და დაგვტოვებს ისე, ხო? ამიტომ ცოტა ხანი არ გჩუქნით. კარგი. ცოტა ხანი სამსახურის მანქანად მოგცემთ. კარგი. აბა მარიამ, ხო ძალიან მაგარი ავტომობილია. აი, ულამაზესი ავტომობილია მართლა და და ეს კომფორტული. დათო, ამ ავტომობილს რამდენად ყიდი? აი, დათო არის გაყიდვების მენეჯერი მთლიანად აი ამ შოურუმში. აი ავტომობილს თქვენ ამ წუთას რამდენად ყიდით? მოგესალმებით ყველას პირველ რიგში. ეს არის Zeekr 001 2025 წლის მოდელი, 2024 წელი ბირკაზე და ამ ავტომობილის ღირებულება არის 42 900 დოლარი. და გადის რამდენ კილომეტრს? 750 კილომეტრზე იტენება და რეალური გამავლობა 650 700 კილომეტრი. აი ახლა ამ ზიკერით შენ ჩახვალ ბათუმში და ჩამოხვალ? ბათუმში ჩავალ, ზესტაფონამდე უკან ჩამოვალ. 100%. 100%-ით. ზესტაფონში კარგი რესტორანი ვიცი და ეს ავტომობილი ითვლება ძალიან კარგ ავტომობილად, ხო? დიახ, ძალიან კარგი ავტომობილია. დიდი მადლობა. მარიამ, ჩვენ ვაგრძელებთ ამ ავტომობილების რეალიზაციას, ხო? ჩვენ ამაზე დიდი შემართებით. ამაზე ჩვენ ვმუშაობდით, ვმუშაობთ და მომავალშიც თუ რამე პრობლემა არ შეგვიქმნეს, მაშინ ჩვენ სუფთად, ლამაზად, კოხტად, ქართულად და კაცურად ვიმუშავებთ, ხო? ჩვენი ბიზნესი არის ავტომობილი და წამობრძანდით და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, გიო, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დიდი რაოდენობით ელექტროავტომობილები შემოვიყვანო საქართველოში. რა სიტყვი? კმაყოფილი ხარ შენ გაყიდვებით? ძალიან კმაყოფილი ვარ, ჩვენი ბიჭები ყველაფერს აკეთებენ ამისთვის, ძალიან კარგი გუნდი გვყავს, მობრძანდით ჩვენთან. მაქსიმ.